ქართული ოცნების თელავისა და გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების ამორჩეველთან შეხვედრების ჩაშლა იქვე მობილიზებულმა ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა სცადეს. გელა სამხარაულმა და მანნა ბერიკაშვილმა თელავში სოფელ ვარდისუბანში ადგილობრივებს კოალიციის სამოქმედო პროგრამა წარუდგინეს და სოფლის პრობლემები მოისმინეს. კავშირდება იმ ახალგაზრდობას, რომელიც ასე კი არ ფიქრობს, ასე დარიგებულია. ეს არის ტრაგედია ჩვენი პროცესთა, ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული ამ პროცესში. ძირითადად თუ ერთ პრობლემას ვაწყდებით, ეს არის ინფორმაციის არარსებობა, განსაკუთრებით სოფლად ცხოვრებ მოსახლეობას შორის, და მეორე პრობლემა, რაც ჩვენ გვაქვს, ეს არის ერთი და იგივე ადამიანის ჯგუფები, რომლებიც მუდმივად დაკვებიან თან და ერთი და იგივე ხასიათის, ერთი და იგივე სახის კითხვებით ცდილობენ ჩვენი შეხვედრების ხელი შეშლას. სიმართლე ყველაფერი, აბსოლუტურად სიმართლე და 100% ჩვენ დობიმე ყველაფერს. ნუ ივანიშვილი გაიმარჯვებს და ივანიშვილი მოვა ხალხის მხრიდან.